салам и мекобраба როგორ ძანდებით როგორ მოგიკითხოთ მოძულენო და მოყვარენო ханზულონო ханყარულო მოკლეთ როგორ გა მოგმართოთ მოგესამებით მე ვფიქრობ кваს ზოგადად სამკორნალო თვისებები აქვს და შესაძლოა იმიტომაც უნდა მოხედრილიყო ეს ხები რადგან гаნი курнос რადგან ჩვენი узпиндеси unda цару згэс эс христესთან შესახვედрат მეoret мошлис шамс ამ თემებზე ქილიკი და სიცილი არ შეიძლება. ხავატუნიშ კომენტარს მინდა გავცე პასუხი. შემომიერთდით, რომ შემომიერთდებით. მითხარით, რომ აქ ვარ. მეწურე ჩემი Facebook-ი არ მაჩვენებს ხოლმე. ლაივში რომ შემოდიან ხალხი. მოგესალმები, აი ხო დაანახამ, გამოჩდა. მოგესალმები ლია. ესე იგი, ჩვენ გავჩვენებთ პასუხს აა ამ ხალბატონის კომენტარს. მოგესალმებით, მე ვფიქრობ, quas ზოგადად სამკურნალო თვისებები აქვს და შესაძლოა იმიტომაც უნდა მოხwebdriverი იყო. ეს ხუბი რადგან განიკურნოს, რადგან ელეკი და სიცილი არ შეიძლება. ამას მინდა მ თუ არ მიყვენტ რა, აი ქალბატონის კითხვის მინდა რომ გავცე პასუხი. აქ არის ურთიერთ გამომრიცხავი აზროვნება, ამ ადამიანს ეთყობა რომ ძალიან დაზიანებული აზროვნება აქვს. შეურაცხყოფას არ ვაყენებ რა. არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას ამიტომაც ვიძახი რომ დაზიანებული აზროვნების მქონე ადამიანი ამ წერილს რომ წერს. ეხლა მოდი ავხსნი რატომ არის დაზიანებული წნობიერების. პირველ რიგში ამბობს რომ ზოგადად ქვას სამკურნალო თვისებები აქვს. შესაძლოა იმიტომაც უნდა მოხ webdriveriqo ეს ქვები პატრიარქ ნიკურნოს. რადგან ჩვენი და შემდეგ აყოლებს რადგან ჩვენი უწმინდესი უნდა წარგვიცხდეს ერს ქრისტესან შესახდრად. ა ადამიანი ვერაცნობიერებს რა, შესაძაც ადამიანს უწოდებენ უწმინდეს, მას აღარ ჭირდება განკურნებები, არამედ თავად განკურნავს ადამიანებს სხვადასხვა აღფხვებებისგან. თუ კი khoa უნდა მივიდეს პატრიარქთან რომ განკურნოს პატრიარქი, მაშინ პატრიარქი უწმინდესი ვერ ყოფილა, ასე რომ მოდი ესე ვთქვა. თუ ფიქრობთ იმას რომ khoa უნდა მივიდეს პატრიარქთან რომ გაწმინდეს პატრიარქი, მაშინ პატრიარქს უწმინდეს ნუღა უწოდებთ. თუ ფიქრობთ რომ პატრიარქი უწმინდეს ემაშინ ხვა არ უნდა მივიდეს რომ განძმინდეს არამედ სხვა დანიშნულება აქვს კარგი ამიტომ თუ თქვი რომ დაზიანებული აზროვნებაა თორე სხვა მხრივ შესაძლებელია გამართული იყოს ყველანაირად ხალბატონო ეხლა ნახეთ კიდევ მეორე რა შესახედრად მეორედ მოსლის ჟამს აიუნდა царуძღეს ერს ქრისტესთან შესახედრად მეორის მოსლის ჟამს ამ თემებზე ქილიკი და სიცილი არ შეიძლება არც ქილიკობ და არც ვიცინი მაგრამ агихсни اخла ращиც არის საქმე მეგობარო კალбатონო როდესაც თქვენ დაგაჯერეს იმ ვიღაც ადამიანის სიზმრიდან რომ ესე გამ სიზმრიდან გამომდინარე პატრიარქი цару ზღובה წიენ ქართელერ სადღაცა მთაზე აიყვნ და იქ ქრისტეს შეხვდებიან კალбатონო ეს არის ძალიან დიდი გამოცდა იმ ქრისტიანთა თუ შეშმარეთ ქრისტიანთა თუ რომლებიც პირდაპირ ეძებენ ქრისტეს გულში ისინი არი ზევენ სადღაც ამ თაზე, სადღაცა ქვის კრენჯი, სადღაცა საში, სადღაცა ზეთსაზე, თვარეზე, მარსზე, ვენერაზე, არამედ ისინი ენდებინ ქრისტეს გულში, გულში. ეს დამახინჯებული გაფანატება небеის მიერ წვინდანზე, გიკურნოს პატრიარქი და თან თუ ადამიანი უნდა განიკურნოს მას წმინდა აღარ ეწოდება. თუ განსაკურნია ადამიანი, ესე იგი წმინდა რას ნიშნავს? იცით? წმინდა არის რომ ის არის ყოველგვარი დაავადებებისგან, ყოველგვარი მანკიერებისგან, ყოველგვარი სიმხინჯისგან განწმენდილი. და თუ კი ადამიანს უწოდებთ წმინდას და უწმინდეს თანაც მითუმედეს, ხომ? მაშინ მასში უნდა შეჭანდეს უწმინდესობა როგორც გარეგნულად ისე შინაგანად, ისე ვიზუალურად, ისე astral-ურად, ისე ყელა مخრივ, უნდა ჩანდეს ეს ხილულად უნდა ჩანდეს. და როდესაც თქვენ მეუბნებით და იchitz და ზუსტად იchitz რომ პატრიარქი ხა, ਵღარც პირს ანძრევს, ਵღარც ხელს ანკალებს, ათას გვარი დაავადებები წერს და თქვენ მას უწმინდეს უწოდებთ, ეს პირდაპირ გამოწდა თქვენი რომ ადამიანი ვერ აზროვნებს უკვე ლოგიკულ ვერც ლოგიკაში შეღარჯდება უკვე რა ვერც ზეციურში შეღარჯდება იმიტომ რომ ზეციური ძალები ძალები ზეციური ძალები ადამიანებს უწმინდეს და უნეტარეს თავის შესაძლებლში არაზოს არ უწოდებენ ეს ძალიან დიდი მკრეხლობა ძალიან დიდი ამპარტავნების უماغლესიდონია და თუ კი თქვათ მაინც მაინც აქვთ თქვათ რომ ნო ძეციური ძალების მიერ არ არის ეს და რაღაცა სხვა ძალების მიერ титуლარულობა მიაწერეს პატრიარქს, ხო? титуლარულობასაც კი და აი ეგი უფრო ქილიკია. აი ზუსტად ქილიკობს ის ადამიანი, რომელიცцоცхал ადამიანს უწვინდეს და უნიტარეს აწერს. და ტიტულს აწოდებს ეგეთი გeszmit და ჩემნაირებს კი არ უნდა მოdevkit ხოლმე, რა თქვენაერები. თქვენ და გაანალიზოთ, ვინ მოგატყუათ. როგორ მოგატყუოთ. აი მაგალითად გატყუებენ რომ თქვენი ძინამძვარი არის უწმინდესი და უნეტარესი. პირველი შეცდომა. ქრისტეს არ უწოდებია თავისთვის უწმინდესი და უნეტარესი და ამან როგორ გაбеდა და უწოდა თავისთვის. მეორე შეცდომა. თუ უწმინდესი და უნეტარესია, მაშინ ავადმყოფობები არ უნდა კონდეს და არ უნდა იყოს ავად. გესმით რა შეასაქმებთ მეგობრებო? აი ზუსტად გამიგეთ რა და ეს ადამიანის როს უნდა წაგიღოთ წინ თქვენ თვითონ უნდა დაარუძღოთ ამ ადამიანს წინ ხელში უნდა აიყვანოთ და ააა ჩოჩოთ იქ სადაც ვინ უნდა წაგიღოთ წინ ხალხო გამაგებინეთ ადამიანი რომელიც ვერც laparakos ვეღარ ძგება ვეღარ წვება ადამიანს სიკვდილი აქვს სანატრებელი გამოხდარი სიკვდილს ნატრულობს თქვენი ცით ეს ხვევი მასალა უნდა მივიდეს იმისათვის ეს sakraluri temaა თვითონ იცის რისთვისაც ძალიან sakraluri temaა და აირო მართლა ქილიკი და ეგრო არ გავხდე ხომ აა კარგი რა კარგი გეყოფათ რა ამდენ ფანტაზიებში ცხოვრება გამოდით ხალხო ყველა ადამიანი ქრისტეს ნაირი უნდა იყოს ბოლო ჟამს რა რა პატრიარქი უნდა წაგიღოთ წინ ღმერთთან შემო ქრისტემს ადგასწავლოთ ეგ პატრიარქთან ერთად მოდითო თქვენ წარდგებით მხოლოდ ერთადერთი ქრისტეს წინ არავინ არ წაგიძღებათ თქვენ ქრისტესთან ქრისტე ყოველ თქვენგანთან მოვა თქვენთან მოვა პირადათ და არა იქ სადღაც მთაზე პატრიარქი რო წარგადგენ სიშენ და აჰა ჩემი ფარაო რო ეტყვის სად შიდება ქრისტეს 파라 ქრისტეს მწقمსები სჭირდება მადლობა მანანა ღვერდით შემო ქრისტეს რჩეული რჩეულთა შორის რჩეული სად იყო ქრისტეს სად იყვნენ ქრისტეს რჩეული 파라 მითხარით ეუბნება თავის რჩეუნებს რომ თქვენ უნდა იყოთ ამასო ამასופლის მარილი უნდა იყოთ განწმინდოთ და اكيد კი უნდა განგაცმინდეს, ქვამკიე უნდა გაგაცმინდეს და იმან კიდე ანგელოზი მას შენ უნდა იყო უკვე ისე რომ ანგელოზიც გაგაცმინდო და ადამიანის ანგელოზე მაღლად გახარ. მაღალ ყველაზე მაღალი იერარქია ადამიანი ყველა ღვთისქმნილებად შორის. ამიტომ არის რა შენ შენ ადამიანო, იწოდე რა ქრისტე გეუბნება პირდაპირ შენ ხარ ღმერთი განა არიცი რომ შენ ღმერთი ხარ ეუბნება ქრისტე იმ ადამიანს ეუბნება ქრისტე ვინც ეუბნება შენ როგორ უწოდეო შენ თავს მამის შვილი ვარო როგორ უწოდეო შენ როგორ შეურაცხოო შენ იმის არ იყოს ვიღაცა სალომე სალომეო თუ ვიღაცა წერს რომ თამარ მეფეს შეურაცხყოფსო, თავს რა დაარებსო და არჩენ დაინახავდიო მაშინ თამარსო. შვილი როგორ შეიძლება ესეთი რაღაცის დაწერა, რომ შენ მე თუ თამარი, თამარს ვამსგავსებ თავს, მე შეურაცხყოფ თამარს? ესე იგი, შენ შეურაცხყოფ ადამიანს, რომელსაც სურს თამარისნაირი იყოს. და შენ, ამბობ რომ მე შეურაცხყოფ თამარს, ხო? სალომეს მეუბნები ახლა მე. იგივია რა. ადამიანები რომლებიც ღმერთო აი ესეი ყოვნე იუდელებს ზე მაგა ხა საუბარი როცა თვალწინ წარუდგათ ქრისტე და ვერ იცნეს ღმერთი რო იყო და ისო რა ქვია შეურაცხყოფა შემერთსა და ეშმაკის ძალებით ყორნავო და აი ილიასნაერი ილიასნაერი თვით კანდიდატული ადამიანი რო წარנדგარ იყო இმათ წინაშე ოქროები და ვერცხლები და კანკალით რო არის ადამიანა მახინჯს რო დაემშკავს ამ ესეთი რო წარდგარიყო იმას უფრო აღიარებდნენ ქრისტეს ისი უდეველები ვიდრე ქრისტეს რომელიც კურნავდა ხალხს კარგ ზე მეტი არაფერი არ გავკეთებია სიყვარულით შესწავლილი და კურნავდა რა ვიცი რა საღარაკეთებდა ულამაზესი ადამიანი იყო და ეხლა დადგნენ და აშშ-ს ჯვარს მაგრამ აჰა თქვენ ხართ მიჩოული ტყუილებს და ზღაპრებს და უნდა მოგიყვეთ ტყუილები და ზღაპრები. ხოლო ეგ გაჭყნარეთ თქვენ რამე თუ სულში არის ჩაბეჭდილ და ჩაპროგრამებული, რომ ზღაპრები გაჭყნარეთ, ტყუილები გაჭყნარებთ, შიშები გაჭყნარებთ. აბა როგორ გაძინებთათ დედა თქვენი? ჩუმა თორებ უამოვა. გასמית. თქვენ გონიათ ეგ სადმე დაიკარგა? თქვენ შედებს ეს პროგრამა? თქვენ თუ არ გithres, თუ არ შეგაშინეს რაღაცით, თქვენ არ გააკეთებთ საქმეს. თქვენ თუ არ შეგაშინეს, არ დაგაშინეს, ზღაპრები თუ არ მოგიყვნენ და თუ არ მოგატყუეს, ხო? ეხლავე წავალ და მალე მოვალ და დედა რო წავა და რო აღარ მომდის ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, თქვენ თუ ტყუილები არ მოგიყვეს, ხო? არ გჯერათ სიმართლის. თქვენ არ მოგიყირავეს თქვენ მომშობლებმა ყველაფერი თავდაპირადა გიყენეს რეალობა და მხოლოდ ამ პროგრამით არსებობთ ის ადამიანები რომლებიც ვერ გამოსულხართ აი ამ პროგრამებიდან რომლებიც თვითონ სისტემა თქვენ შობლებში ჩადო და თქვენმა მშობლებმა კიდე თქვენში რომელმა ერთმა მითყარით რომელმა ერთმა არ წაუკითხეთ რომელმა ერთმა რომელი ერთი თქვენთაგანი დედამ არ მოგატყუოთ ბავშვობაში რომ წავა და მალე მოვა, მაგრამ რო წავიდა აღარ მოვიდა. ღამე სანამ არ დაღამდა აღარ მოვიდა. თუმცა გითხრა რომ ეხლავე მოვალ. იცით თქვენ ეს რომ ხელავსიკი ბავშვს რომ ხელავსიკი გასუზიანებს და თქვენ ყველანი ეგრე დაზიანებულები ხართ და მეც ვიყავი ეგრე დაზიანებული. როდესაც მე გავააჩნობიერე და როდესაც მე ვისწავლე ბავშვის ფსიქიკა როგორ როდესაც შენ შეისწავლი ამას მიხვდები, სად არის საღლისთავი დამარხული და ხვას კი აღარ გადააბრალებ, შენ შენ თავზე დაიწებ იმ წამswe დრო რო არ დაკარგო ამდენი დრო კი გიგარგია თੁਰმე ამ ტყუილებში დრო რო მარ დაკარგო იწખებს იმ წამswe ადამიანი თავის თავის განკურნებას იმ წამში ამ დოგმების წაშლას თავის თავში რომ როცა დედა გატყუებდა წავალ და მოვალ ეხლავე ტყუილი იყო ის ბავშვი ისჯერებს ამას ჯერა ყველაზე მეტად დედის ჯერა تقבל لازم მეტად და ყველა ზეს ზუსტად ის ადამიანი ატყუებს ვისიც ყველაზე მეტად შეერა და სწორედ ამას არის მიჩეული მთელი საზოგადოება საქართველოსში რომ შენ ყველაზე მეტად ის ადამიანი გატყუებს რომლისაც გჯერა ირჩევ პარტიას იმ პარტიას ისჯერ რომელიც დედას გიტირებს იცით რა თქო ეგრე ხარ მიჩეული ეკა ამბობს ქრისტესთან ქრისტესთან შეხედა ხდება სრულიად მარტო და შეומავალი არავინაა. 616 ეკა თუ უშმენდი, ეხლა თუ არ შემოგვიერთი ზუსტად 616-ეც რა. ერთი ერთზე ხდება შეხედა ზუსტად და არა პატრიარქი და პატრიარქის პატრიარქი როილაპარაკებს ჩვენ ჩვენი ხმით რა. კარგით რა ხალხო რა. ეს არის უბრალოდ ზალაუფლების მოყარული სისტემა, რომელიცაც არ უნდა თავის ზალაუფების დაკარგვა, რომელიც აცხოვებს ადამიანებს აი ზუსტად ესეთ შიშებში, ზღაფრებში და ტყუილებში. ადამიანები არიან ტყუილებს მიჩouville. თუ მოუყვეbi ხუთ ტყუილს, გაიხარებენ და შენ გამოგყვებიან, თუ მოუყვეbi ერთ სიმართლეს, ზურგს გაkcევენ. იყით რა თქო სიმართლის ેશინიაც სიმართლე არ არის მათ ჩა პროგრამებული სიმართლე არის ძალგე ძალგე საქართველოსში არავის არ უნდა სიმართლის ყველასე შინია საქართველოსში და ვერავინ ვერ მეტყვის რომ მე არ მე შინია სიმართლის სიმართლის შეხედვის ყველასე შინია საქართველოსში დამერწმუნეთ რომ ასია მე დავინახე იმიტომ რომ არც ერთი ადამიანი აქტივი აქტივისტი არ არის დღეს იმიტომ რომ მას უნდა დასურს რომ იყოს იგივე ჭაობში ჭადაობი გაიხსენეთ ჭარიდან და ამოვიდეთ მეთქი რომ ამბობ ჭადაობ და უნდა ამოხვიდეთ ჭიდან ჭარიდან უნდა გადახვიდეთ ხარში хан ხარში ხდებით რომ გახდეთ თქვენ იყოთ თან არსებობ დაიჯეროთ რომ თქვენ იყოთ ჯანრთელობა კვენ თუ არ ხართ? როგორ აგიხსნათ, მოდი ესე ვთქვა. ადამიანები გამოზარდეს ესეთი ცნობიერებით, რომ აუცილებლად უნდა იყოს ვიღაცა. ან წმინდა გიორგი უნდა გადაარჩინოს, ან წმინდა ნინო. ან ვიღაცა წმინდანმა, ან ვიღაცა ფარველმა, ქრისტე. აი თუ დააკურდებით რა. мамаოების 99% არც ერთ ხელ არ აქვს ქრისტე ენაზე ენაზე არაკერიათ ქრისტე რა ქრისტე უნდა ეკეროთ ენაზე მაგრამ აკერიათ ყველა წვინდანი ქრისტეს გარდა არავინ არ გეტყვის რომ ქრისტე გადაგარშენს არავინ არ გეტყვის რომ ქრისტე მოვა ქრისტე გიშველის ყველა ახსენებს წვინდა ნინო წვინდა გიორგი წვინდა ის წვინდა ეს წვინდა თამარი წვინდა ქეთევანი წვინდა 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 ბარბარი წვინდა ბარ ქრისტე დავიცხდა ხალხს სად არის ქრისტე? რა შუაშია წვინდა გიორგი და წვინდა ნინო? კაცო ქრისტე თქვი, ახსენე და შეო. ა უშუალო წqarოსთან მიდი რა. რატომ მოდიხარ, მიდიხარ მოვ<li>ქრისტე გიშველის. ქრისტე გადაგურჩენს და ქრისტემ აცოცხლა ყველა წვინდანი და მაგ პატრიარქსაც ქრისტე აცოცხლებს. რატომ მიდიოდა ეს ხები პატრიარქთან? მე რო ვთქვა, ახლა რატომ მიდიოდა? დროს გავუსძრებ დროს დროის გასწრება არ შეიძლება მეგობრებო მე უখেდავתי მის არ რომ ხედავ ნათლად მომავალს მომავალს არ უნდა გავუსძრო შენ თუ მომავალს გაუსძари ესე იგი შენ ხარ ცტუნებაში რაც არ უნდა მართალი იყო და რო იchodე ზუსტიში მართლა არ უნდა თქვა შენი პირიდან ეს არ უნდა გამოვიდეს იყით რატომ გეტყვით რა ქრისტემ პირდაპირ თქვა რომ წინასწარ მეტყოლება არის წოდვა წინასარ არ უნდა იმეთყвело. მეტყેલી რას ნიშნავს? ციტყა არ უნდა გამოウშვა. ნახე, ვიღაცას წინასარ მეტყველებ, წინასარ მეტყველობა კიდე რა არის, ნახეთ? მკითხავთან იყო და მკითხავმა უთხრა, რომ აი ესე და ესე მოხდება შენ ცხოვრებაში. მოვიდა და სჯერა ამას. აფიрмаცია წაა ჭაითო უკვე ამის თავში რა. ესე მოხდება, ესე მოხდება. დაიჯერა, იმის ციტყა დაიჯერა. აფიрмаციის ძალამ იმოქმედა. ისე მაგ рад იმოქმენდა რომ ამას მართლა აუსრულდა ის. და აუ რა მაგარი მკითხავია იტყვის ეს ადამიანი, რომ თვითონვე გააკეთაგეს მის? ის რაც იმკითხავმა უთხრა, დააპროგრამა რა ეგრევე. ის რაც იმკითხავმა უთხრა, ამის თავში იტრიალა, იტრიალა, იტრიალა ისე რომ თვითონვე გა იძე მოაწყო სამყარო რომ ის აღ და რაც მკითხავმა უთხრა. იცით რა, მეგობრებო, ეს საიდან ვიცით? მამაჩემ როდესაც ახალგაზრდა იყო და სანამ ხელს მოიყანდა ვიღაცაციგანი ქალი გადაეკიდა გამ გაჩერდიო მე გეტყვიო კაცო გეტყვიო რა არ მინდა შენი ფული გეტყვიო და გააჩერა ძალით და დაპროგრამა ჩაუდა ძალიან უცუდად რა რაც უთხრა mamachema იმდენი ინძახა იმდენჯერ მეორა იმდენჯერ სუი მეორებდა ესე მოხდებაში მართლა ესე მოხდება მartzlas mankanit gaprinda da mankanit daejakha da mankanit ਇჩით რა არის მეგობრებო ეს არის აფიрмаციის ზალა აფიrmireba არ შეიძლება ამიტომ არის ცოდვა მკითხავებთან წასვლა იმიტომ რომ ის მკითხავი რომ გეტყვი ეს შენტույში ჩაჯდება შენტუ ძლიერი არხა და ამის გამკლავება არ შეიძლება ის იტრიალებს შენტույში და ისეთი საშინელი რაღაცა შეიძლება გითხრეს რომ როც არ უნდა მომხდარიყო შენ ცხოვრებაში მოხდება ნუ მიხვალთ მკითხავებთან ამიტომ ნუ დაუჯერებთ იმ ადამიანებს ვინც ის მარში ნახა რომ პატრიარქი წაგიძღება წინ თੁਰმე თაზეს რაღაცა და წაგიძღება წაგიძღებათ კი არა მაშინ წაათრევენ იქ ესე მაინც ეთქვა რომ პატრიარქი მიგქონდა, ესე უნდა ეთქვა იმ ადამიანს, იმ სიზმარში. პატრიარქი მიგვქონდა ჩვენ მთაზე, ესე უნდა ეთქვა რა. სად შეუზია პატრიარქს იარული რომ იქ წაგვიძღოს წინ რა. და გატაროთ იქ სნოს მთაზე სადღაცა იგი მთებში და მიგვიდეთ და ვიღაცა გაგეჩითება თutcnow რა დაა ქრისტეა და დაიჯერებ თქვენ ამას? ქრისტე რა თქვა იცი ბოლოს ამზე? გეტყვიან აქ არის ქრისტე, იქ არისო, იქ არისო, მაგრამ არ წახვიდეთ არსად, რადგან თუ თქვენ შეასასუფავებელი და თქვენში ვარ მეო. აჰა, იყოს თუ მინდა და უწმინდეს იმო, ماتკუებს ესე იგი, თქვათ, ხო? თუ ქრისტე ამას მეუბნება, ეს სხვა რამეს მეუბნება. ვის დაუჯერო ქრისტეს თუ ამას? ქრისტეს, ხო? بولჟემസ് патриარქის აგუძღებათი ქრისტესთან شهსხვედრადო ასე გამიგია როგორ მახსოვს პატრიარქმაც მოყვა და გამცნო შეჟまり ხილოსს კავში რომელიც იხელა თვითონ პატრიარქმა იმდენ რაღაცა თქვა რაც უთხრეს რომ ესე უნდა ეთქვა რომ თქვენ აზრზე არ ახარდა მალი ამოიყრება ბევრი რაღაც და აغيარებს ეგ თავიში პირით აغيარებს იმიტომ რომ შანსი არ არის რომ ღერთმა სული დაკარგოს რა ერთ სულსაც აი გეტყვით რა აი ავაზაკის მდgomარეობაში ავაზაკის მდgomარეობაში ბолоцамს ადამიანი მოინანილებს და ბолоцамს ადამიანი იცი ვისთან ინანიებს? ქრისტესთან, მეგობრო. თავისთავთან არა. არც პატრიარქთან და არც ვიღაცეებთან ქრისტეს წინაშე ინანიებს ბолоцамს ავაზაკი. დროს უკვე უსერე усцревс тамар эскуби рамес ан винмес хома рацоцлебен. выц а вир гавике дрос укое усцревс тамар. а ви, хო, ну, როცა вин усцревс, ай ვერ მიхვდი ზუსტად ვიсе амბობ. патриархზე эскуби рамес ан вимес хома. :,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:,:, რომ გუშინ დავსვი კითხვას, გუშინ თუ გუშინ წინ დავსვი კითხვა, ეს კითხვა ჯერ არ დამისვია. იჩის თუ არა პატრიარქმა? რომ საერთოდ ეს ამბავი ხდება ჩემთან დაკავშირებით და აი რაც მოხდა. ქვებთან დაკავშირებით არ იჩის. პატრიარქმა ეს საერთოდ არ იჩის რა ხდება. ანუ არ უთქიეთ პატრიარქისთვის. შეიძლება თვითონ იჩის, მაგრამ არ უთქviat, არ გადას, არ გადაუციათ პატრიარქისთვის, ესეთი რაღაც რო ხდება დღეს მის კარის წინ. ეკითხა რაუნდა უკ, უკითხაო სხვა თავისთვის ვერ მიუხედნია პატრიარქი არანაირი უצმინეს არ არის ის მテリアელისა. ა შენზე დროშ უკვე უცხრებს თამარ ეს ხובი რამესან ვინმე შეხო რა წაცხლებენ. არა, დროს მე კი არ ვუსწრებ. მეディア. მე შეიძლება ვხდები ბევრ ამეს, მაგრამ დროის გასწრება რაღაცები შეიძლება წამომცდეს ხოლმე მაღაზი არ ვიცი ზუსტად შეიძლება ვერ ვაკონტროლებდე თავს და წინასარ გეუბნებოდეთ ხოლმე, მაგრამ მე ვცდილობ რომ წინასარ ბევრი რამე არ გითხრათ, რა არ შეიძლება და ემიტომ რა. აა ხო ზაზა კი იმ კითხომ რა უნდა 𒌝კითხოს სხვას თავისთვის ერ მიუხედია პატრიარქი არანალი უצმინე სიარ არის ის მტერია ერისა იცი რა ზაზა ესე გამოდის რომ ტერია თითქოს ტერია ნახე ყველაფერს შეუწყო ხელი რომ საქართველოს დაנגრეულიყო რა მას ხელი არაფერში არ გაუნძრევია იმისათვის რომ საქართველოს გაეძლიერებინა არაფერში, ელიგი დაასუსტა, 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 დაასუსტა. საბოლოო ჯამში, იქამდე მიიყანა საქართველოს, იქამდე მივიდა საქართველოს, მაგan მიიყანა თუ ყოლ ამერთად არ ვიცი, მაგრამ საბოლოო ჯამში იქამდე მივიდა საქართველოს რომ ჩვენს მიცა წყალს ხვები იყენებენ ჩვენს მიწაწყალზე ხובი დაセイრნობენ და ერთობიან და ჩვენს ხვის მიწაწყალზე მონადვართ დაყენებული და ჩვენ მიწაწყალს ვტოვებ და ჩენი მიწაწყალი უვარდებათ ხელში არც იცოდნენ იმ დღეს გავიგე რომ თურმე თوار გაქვს მიწა დარეგისტრირებული სახელმწიფო რჩება და ბევრი ძასული ვერაგوارებს ამ საキწში და იმის მიწები სახელმწიფოს რჩება. ეს სახელმწიფო კიდე რას უშვება? ადგება და ურიებს ეყიდის. ანუ საბოლოო ჯამში იქამდე მიიყვანა რომ ისევ ურიებს უგდებს ხელში ამ ქრისტეს მკვლელებს უგდებს ხელში ან ან დაlocalPosition მიწა წყალს. იცით თქვენ ატრიარქი მე როგორ უნდა მე როგორ უნდა უწოდო მას უწმინდესი და უნეტარესი გული მიკვდება საქართველოს რო ვხედავ რა აი რა გული მიკვდება ხალხო თქვენ არ ვიცი ხართ მე როგორ მიყვართ რა შეიძლება მიყვარდეთ რომ აი აი არ ვიცი 1000 1000 აზრი 1000ი აზრი მაგრამ მე გეთყვით მე რასაც გეთყვით ის არის სიმართლე მე როცა საქართველოს უყურებ ქართლების გარეშე და აი ახა იქ რო ქართლები და რო ვხედავ რო ისინი ძალიან ცითხეში როარიან რა იმ დღეს კიდევაც ფიქრობდი ის ქარტელები რომლებიც ჯიპებში ზიან ის ქარტელები რომლებიც კეთილმოწყობილნი არიან განაიმედგული არ შევსდივათ ფიქრობდი რა როგორ შეუძლიათ თავის ქვეყანა შეხებს გადასცენ ისინი ქარტელები არ არიან მეგობრებო რა არ არიან, ქართულს ლაპარაკობენ. ქართული გვარები აქვს, მაგრამ სულით ქართველები არ არია. დღეს საუბრობდა ჩემი გერმანელი მეუღლე, ელიავაზე, რომ შეისყიდა რაღაც, ხო? და ვითომ ნაცნობობით. ორჯერ უფრო ძვირი ყოფილა ვიდრე მარნეულში რო წახვიდით და იქ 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 რო შეგესყიდა, თქვა. და ვითომ natsnobobit ru ar mogatkuebneno vendet chvens natsnobobitsa orma kfashi mogqida ai kartelebi ra aria ariaan ro eseni kartelebi karteli sulit mevachrom ar vachropsa tu sulit karteli khar shen vachrobis dros ichi rogor itsvi me viqave ai 17 qis ro gavkhdi 17 წლის ხო? ა უკვე სამუშაოთ გამაგდეს რა. ნუ გამაგდეს, ესე გამოვიდა, თორე ელიავაზე და ელიავაზე კი არა და ლინოს ბაზრობაზე. ლინო იყო, თუ სად იყო, გასა იქ რო იყო. დინამოს, დინამო სვან ბაზრობაზე. დამაყენეს აანაცვლებების გამყიდველად. იცი როგორ შეძღში ვიყავდი? მე ვიყავი ძალიან შეძღში. მე შარლებს რომ უნდა გამეკეთებინა იმის რეკლამა, შარლს უკან ვიმალებოდი, რომ არ დამინახოს მეთქე ხალხმა რა. სულით ქართველი თუ ხარ, შენ ვაჭრობას ვერ შეძლებ, შანსი არ არის. რაც არ უნდა გიჭიდეს, მაინც ვერ შეძლებ რა ვაჭრობას რა. ადამიანი რომელიც ვაჭრობს და აი ძალიან მაგარი ვაჭარია, ხო? ის სულით ქართველი არ არის, მეგობრებო რა. და ვაჭარიაო, ეკლესიებში რომ ვაჭრობა, იцоცხლე, იцоცხლე, აი ესეთი ვაჭრობა უნდა ქვეყანასა. განა ვერ ხედავთ ხალხო, საქართველოს რა დღეშია? და საქართველოს ამ დღეშია ვისი ბრალია ეს? ჩემი ბრალია? და ჩემნაირების ბრალია? თუ იმის ბრალია, ვინც ერის მომწოდებელი, ყოშკების უკან გამოკეტილი რო არის და უძირიფას ესე მიირთმევს და ეხლა რაღაც მიირთმევს, აღარაფერს აღარ მიირთმევს, მაგრამ როცა ძროიყო მიირთმევდა და უძირიფას ეს მანქანები და თვითმფრინავები და ექიმებში არ ვიცი უძილფასესებში ხდოდა. უძილფასესი ფეხსაცმელები ეცოდა და უძილფასესი ჩამოკიდებული პოტენციალებული კონდა ყველაფერი. გამაგებინეთ ამ ადამიანის ბრალი ეს არ არის? ეგ მარტო უწმინდესი და უნეტარიシア და დანარჩენი საქართველოს ბრალია რა ასეთ რაღაშია? სულიერად რომ ასეთ რაღაშია საქართველოს ბრალია ეს? და მაგას არაფერი არ მოეკითხება? განა ერთი მოაზრონე ადამიანებო გეკითხებით რა სერიოზულად რა თუ მემთხობთ პასუხს რომ შენ გოგო რეკ ლაპარაკობო იმან რა საკციელებით შეიძლება თქვენ ვეს ვერ დაინახეთ თქვენ არ დაგიנახავთ პატრიარქს რა გაუკეთებია საქართველოსი чуდიც და კარგიც კარგი დამიდეთ და чуდიც ერთი ერთი ერთზე ანღა სია ჩამოწერთ რა ძალიან გთხოვთ რა და ერთი ის მითხარით რაც მაგან საქართველოს ის გააკეთა, צודי. თუ араჭარებს იმას, რაც კარგი გააკეთა. მე კი არ განვიკითხავ ხალხო. მე ვამხელ. მე ვარ ერთ-ერთი ქართველი. ჩემ, ჩემ მამাদারის ეკწოდებული და მე შემიძლია ჩემს мамას მოვკითხო. მე შემიძლია და მაგ სრული უფლება რომ მოვკითხო. მე ახლა არ განვიკითხავ. მე მოვკითხავ. და მე ვამხელ, გესმით? მოკითხვა და განკითხვა, სხვა რამეა, გესმით? ეს გაიგეთ ხო ხო? როგორც ეს დაგაჯერეს თქვენ მთაზე წარგიძღებათ აი ეს ნახევრად კატამა ნახევრად ადამა ადამი ადამა, ნახევრად ადამა პატრიარქი. ისე დაგაჯერეს ისიც რომ არ გიგაუკეთა საქართველოს მაგან. დამანახეთ რა გაუკეთა კარგი საქართველოს. იليا მეორე მ რა გაუკეთა კარგი საქართველოს. დამანახეთ რა. აი ჩამომითვალეთ ერთი მაგალითი მითხარით. არ მაგწავთ თქვა, არ მაგწაკითვლი, მაგის წიგნი ვიყიდი ადრე და დავწვი მეレ. დავწვი მაგის წიგნი. როცა ბავშვსunatlavdi da ig sabutebs mawsebinebden tsignebi iqo tonobit chemosuli ig da mere ertkwirashi mirekavel da ukve vajroba daiqes patriarkis natlunebit khalko guli es amreoba qvelaperi gulis amreoba zalian gtkhovt moanatlinet bavshi da nakhavt რაც ხდება მის უკან მერე რა? ურემი მერე გადაтряალება, ვინც არიჩით ჯერ, იქ რა ხდება. ვინც ახლოში არ გაგი, ვისაც ახლოში არ გაგიჩნიათ, თუ რა ხდება იქ და რა შესაძგლეები ხდება, ხო? თქვენ ვერ გაიგებთ ჩემსას. ვერა. ინტერთქულ შორიდან უყურებთ, თქვენ შეხება არ გინდათ, თქვენ გეშინيات, თქვენ გწამთ და ასე შემდეგ. იმას რა თავი განანებოთ მე მიმიღო თუ არა პატრიარქმა სტუმრად ხო ეხლა ჩახოულივით რო არ გამომივიდეს არადა იქ უნდა მქონდეს ჩახოული ზუსტად მე გეკითხებით რა ზviat გამსახურდია ვინ მოკლა ზviat გამსახურდია ვინს მოკლა იმ დროინდელი ი ვუsetC ისხალખી ვინ იყო ეხლა არ მითხრათ შევარდნაძე არაო რა. შევარდნაძე იყო რუსეთის საგარეო მინისტრი. უი რუსეთის ხალხი არ ყופილან არა. არა, მარტო ჩვენი ჩვენი პრეზიდენტი გახდა მეედა. შევარდნაძის ვიდეო თუ გაქვთ ნანახი რომ რუსეთიო, რუსეთიდანო მარტო პრეზიდენტები კი არ რიჩევიანო. პატრიარქები წირჩევიან. არ გაქვთ თქვენ ეგ ვიდეო ნანახი? და როიცი იმ ეშმაკივით. თქვენ ის მითხარით რა პატრიარქმა ერთხელ მარატო არამოიყო ჟიად გამსახურდიას რომ ორიt ყია დაადეს ერთხელ rato მარამოიყო ხმა რომ აეს უსამართლობა მოხდა rato მარ დაიწყო გამოჯიება არევალება პატრიარქ შეგიძლიათ რაღაცები არევალება კარგი მაგრამ ჯაბაიოსელიანთან შევადნაძესთან გულაობა ევალება ესე იგი ხო და სიცილი ხარხარი ეგ ევალება მაგრამ ის რომ რაღაცა სიმართლე დაუდგეს ხარში ის არევალება თურმე რა როცა სიმართლელზე მიდგება საკითხი ის არევალება მაგრამ ყველაფერ ჭუცს რასაც ჩაიტენს ადამიანი და რა ქნას ადამიანია ისიც ყო ამავეანია მ ვიდეო რო გავაზიარე ზვიადისა და ილია მეორის ხალხს რო ხედავენ რო იქ თავის ენასიცავს ხალხი რაღაც გმირული სულისკვეთების და ეს შეშინებული შეშინებული ვირთખી სახი აქ ამ დროს რა პატრიარქს ამათაც ვერაფერს ვერ ეუბნებან გმირი გმირი პრეზიდენტი და გმირი მისი ხალხი რო يدგა იქ და კოსტავა და რა ვიცი ვიღაცები იქ ყო კიდე იქ ხა ეს умагレシ моментиაო ამბობს პატრიარქს რომ და აუხსნას მერა კოსტავამ რომ ეს არის მომენტი, სადაც სულიერებას ხოლოს უماغლეს დონესია და პატრიარქი იქნება არის სხვა გამოსავალი ესეთი რო არის რა ეგ არის უצმინესი და უნეტარესი როცა პრეზიდენტი მა عنده ასტავлос ილია მეორეს რა არის სულიერების უماغლესი დონე ეგ არის ჩვენი უצმინდეს და უნეტარესი. წავიდეთ მოვტყდეთო, რა მე რა რა ენას გვართმევენ, მე რა წავგართვან ენაო, რა და ამათ მონრო უნდა აუხსნან პატრიარქს, რომ არა პატრიარქო, ჩვენ ეხლა ის რო გავაკეთოთ, მოღალატებად ჩავქტლიან და იქნებ არის სხვაგამ მოსავალი. აი ესეთი დგომარეობაში რო ჩავარდება რა. მიტეროტიპმა იცი ზუსტად იცი რომ მოკლავენ ყოველს და იმას არ უნდა შეიკუდილი იქ დგას და მაგრამ ან სულის ის არის უწმინდესი და უნეტაროსობის უმაღლეს პიკში არის ასული და მოტყ მოტეხვა უნდა იგიდან თავის თავის რა შეადი მოკლა gare zala sakartveli moghalateebis xelit gare zala jazaj chayani გორ გადაკეთებულებ მოურჯულო რჯულმა განადგურა ეროვნული ხელისუფლებისა. ერთი სიტყვით მეგობრებო რა. აი გამოვიდეთ რა მოცნებებიდან რა. აი ძალიან გთხოვთ რა, აი თუნდაც აა თუნდაც ისი icip side-დან გამოვიდეთ. მე გეტყვით ერთ ერთ ერთი ჩემი მეგობრის იმას გეტყვით რა. ქილოს кетყვით. აი, პატრიარქს თავი გავანებოთ. პატრიარქის სექტა ხო ცალკე არის და ეხლა მივადგეთ نيكოლოს მაკარაშვილის სექტას რა. ესე იგი, نيكოლოს მაკარაშვილი, რო ვერ გავიგეთ საბოლოოდ, რა ხდება იმის კარზე და რა ამბავია, რა ქასა კაჯებში მოხვდით რა და საბოლოო ჯამში ნიკოლოજી მეც და თეასაც გამოგვეცხადა და გウェუვნებაა ესეთ რაღაცას რა მეო არის უსარგავლო ვარო მე ყოველთვის ლაპარაკობდიო ეხლაც ლაპარაკობო მაგრამ ჩემს კართანო ყેલા ის სული დგასო ვინც მეოდესღაც მკლავდაო და ვუწამებივარო და ყოლა ჩემი მკვლელი დგასო იქო რა ამიტომ მეイმათ არ ველაპარაკებიო გესმით? ანუ ხთები აი ნახე ადამიანმა გითხრა ის ჩვენი სადარდებელი რაც ქონდა და გაგცა პასუხი რა. ეხლა ჩემს ძმასშიც სულ ལ་პარაგოს. ძმებში ხილვაში نيكოლოზი სულ ལ་პარაგება. და ვამბობ რა მოხალხო მოუსმინეთ, არ გესმით რომ ლაპარაკობს, ლაპარაკობს. არ ესმით ესე იგი. და ვინც მის კარზე დგას, ა და ვინც ჯანს, ვისაც ჯანსაღი დამოკიდებულება არ აქვს نيكოლოს მაkharashvili-ს მიმართ, ის არის ის სული, რომელიც valdebulat twlis tavistabs, რომ მას ემსახუროს რაღაცნაირად, დიდგეს მის კართან და ყველანი მისი მკვლელები არი. ერთ დროს, რა ვიცი, რომელი ინკარნაციებში ახლა რა რა გითხრათ. გესმით? ამიტომ ჯანსაღი დამოკიდებული და პატრიარქის მემართაც. ჯანსაღი დამოკიდებული ბნიკოლოზ მაკარაშულის მემართაც. ჯანსაღი დამოკიდებული ყველა ნებისმიერი царსული წმინდანის მემართაც, ხო? არის აუცილებელი. ჯანსაღი დამოკიდებულება ჩემს მემართაც. ეხლა ნამდვილად არ მინდა რომ თამარიანელები გაიჩითნენ ჩემს კარის წინ. რა, ნამდვილად არ მინდა. ყველა ჩემი სვენელი, ვინც მე მისვენს, რა, სულ ცოტა უნდა იყოს ქრისტეს ნაირი. თორე მე ვერ გამიგებს. შანსი არ არის, რომ მე გამიგოს. თუმცა ქრისტეს ერთი ნაპერწკალი არა აქვს, აუში გაღويებული. ამიტომ ქრისტეს ნაირი არაა ეკიდება მეორეს. როგორც а ихла калбатони რო чавჭიი კომენტარი როგორც калбатония აკიდებული патриარქს როგორც نيكოლოზის ქართანარია ნაკიდებული نيكოლოზ რო არ უნდა იყო ვინმე საკიდებული არა შენ თვითონ უნდა ატარებდე შენ თავს ისე რომ სულ ცოტა იმისნაირი იყოს ის ვინც აი მაგალითად აიიღე ხო მაგალითად შენ აიიღე نيكოლოზ მაკარაშვილი ვიღაცამ აიღო პატრიარქი აიხლა ნამდვილად არ ამგონია რომ ვიღაცას უნდადეს პატრიარქს დაემსკავს ਉਸ ღმერთმა დაიფაროს ყოლა საქართველოს небеისმيري მოსახლე რომ პატრიარქის ნაირი სიბერე კონდეს ღმერთმა დაიფაროს რომ პატრიარქის მსგავსი გახდეს რა მე ყოველას ვუსურვებ რომ გახდეს ქრისტეს მსგავსი ქრისტე იყო უצმინდესიც და უნეტარესიც და ეს არის მისი ტიტული ყოველას გისურვებთ რომ გახდეთ ქრისტეს ნაირი. ღმერთმა დაგვიფაროს პატრიარქის ნაირების ქვეყანაში მიცხოვოთ, რა? ღმერთმა დაგვიფაროს. კიდევ ერთხელ ამბობ. და ვინც ჯერ სიზმარიდან არ გამოსულხართ, იქიდან რომ აიის გადაგვარჩენს, იქიდან რომ აიის გადაგვარჩენს, აიის გადაგვარჩენს და აიის გადაგვარჩენს და სანამ არ გითქოთ რომ საბოლოო ჯამში მე გადავარჩენ ჩემს თავს ქრისტესთან ერთად ხო? მანამდე ქრისტიანები არ ხყიათ თქვენ. მანამდე თქვენ ხყიათ სექტანტები. მეც მელაპარაკება, შენ გაიხარე თამარ, მე ვნერვიულობდი, მძумარება დავარგვი დავარგვევით ხო? ხო ну албат იმ ადამიანებს ელაპარაკება ვინც არ არის მის იმკვლელი და ვინც იჩის ვისაც უნდა ელაპარაკოს მაგრამ ადამიანებს ვინც მის იმკვლელია რა უნდა ელაპარაკო ანუ რა უნდა ელაპარაკოそれ კი რა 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 უნდა რაც არ უნდა თქواس მაინც ისე გადათარგმნის როგორც თვითონ უნდა როგორც მე მე მითარგმნი ახლა მე მერაზეც ვამბობ ისინი შეხונתა თარგმნიან ხო, გაფუჭებული ტელეფონობა ნასთამოშობთ კიდევაც აი ამ დიდ ჭადრაკშიც და ყველა ფერშიც რა. ეს დიდი תאמושის ერთით სხვა და სხვა תאמושი, תאמושია და იმ תאמושი კიდევ ა და תאמושია და תאמוש-תאמוש ასე მიიძიwarts აშრომ აი ეხლა ვინც ეს კომენტარი დაწერა, ეს არის თათია შან შია შვილი თათია შანშიაშულს რა არანაირი შეურაცხყოფა არ არის თქვენს მიმართ სამოსული ჩემ ჩემს მიერ. აიმიტომ რომ უბრალოდ მინდა რომ დაგანახო რა სად არის შეცდომა. აზროვნების შეცდომაა სად არის რა. მე ეს მინდა რომ დაგანახო თათია რა. და თათიეს ნაირებს კიდე რა აი აზრობრივი შეცდომები არ დაუშვათ. ზუსტად მანდი მალება ბოროტი, მანდ გვწდიან, მანდარის გამოცდა. მ იმ დროს აფიქრობდი ესეთ რაღაცას რა რომ არაკეთებდეს ბოროტი თავის საქმეს ჩვენს ჩვენ ვერ გავიგებდით რამდენით მაღალს უვლონები ვართ გესმის ჩვენ რომ ბოროტი არ გცდიდეს და არ იყოს საერთოდ არ არსებობდეს ბოროტი ჩვენ ვერ შევაფასებდით ჩვენს დიდ სულონებას შენ იცი სად ვაფასებთ შენ დიდსულოვნებას? სადაც ვიცდებით იქ და გამოცდა ეწყობა 사ტანასთან და ღმერთშორის რა. 사тана რო არის, ვერ გაიგებდი შენ რა დონეზე დგახარ. შენი შენი დონის სიმაღლე რამხელაა. აი, როგორ გითხრათ, სწორი ძრო გამიგოთ რა. ა მაგალითად მე მინდა გავიგო რამდენად ამტანი ვარ. გესმით? აი მაინტერესებს რამდენად ამტანი. თუ მე ძინააღვდეგობა არ არ გამეწია რამეში, ხო მე ვერ გავიკებ რამდენად ამტანი ვარ. ვერანაირი სფეროში. თუ რაიმე სფეროში, აი მე მაინტერესებს მაგალითად რამდენად ამტანი ვარ კილოგრამების აწევაში, ხო? რამდენი კილოგრამის აწევა შემიძლია? მე თუ ვერაფერი ვიპოვე, რომელიც სიმძიმეს წარმოადგენს, მე ვერ გავიკებ რამდენი კილო საწევა შემიძლია. მაგრამ მე თუ ავიღე კილოგრამი ხელში, ხო? იმდენს დავიდებ ზეთ რამდენს შემიძლია. ეს კილოგრამი, ანუ იგივე 사тана რო არ არსებობდეს, შენ ვერ გაიგებ, რამდენად ძიცულოვანი ხარ. რომ არ არსებობდეს 사тана, ხო? და არ გციდეთ საკითხებში მაგალითად, მოგაყენეს შეურაცხყოფა. აი მე მაგალითად ამტანობაში მცდის, ეხლა რამდენად ამტანი ვარ, აი შეデビლის მიმართ. რამდენად შემიძლია ადამიანების შეデビლე ავიტანო, რა? მაგაში ჩნდის და საბოლოოდ ჯამში ძალიან მაგრად ვიჭრები ხოლმე იმიტომ რომ საბოლოოდ ჯამში რომ ვეღარ უძლებ აი ამ ამ ყველაფერს ვიწებ ან წყვლას და ან კიდე გინებას თქვენ გონია მე გამოცდები არ მაქვს? მეც მაქვს გამოცდები. ყველას გამოცდები აქვს, მეგობრებო. არ არსებობს ღმერთი განვითარებაშია, სულ მუდამ განვითარებაშია. შენ თუ აღარ ახარ განვითარებაში და გამოცდები აღარ გეწყობა, ესე იგი, ესე იგი შენ უკვე დაასრულე სიცოცხლე რა. შენ თუ არ გაქვს განვითარება, განვითარება იმაში ხდება რომ გამოცდები გეწყობა მუდამ. შენ თუ დადანებიდი და დაიღალე საბოლოო ჯამში შენ გადიხარ, გიახლებენ სხეულს. იმიტომ რომ შენი სხეულ, ესე იგი შენ თუ დაიღალე, უკვე შენი სხეული აღარ მოგდევს. და შენ უფრო და უფრო მეტი გინდა სული მუდამ განვითარებაშია, მუდამ. სულ მუდმივ განვითარებაშია სული. და ამიტომ სხეულს როცა შედება ხოლმე დასვენება სობჯერ დაბერდება და ვეღარ მოყვება, სულს ვეღარ მიყვება. აი რომ გინდა რომ ადგე, ახტე და პატარა გოგოსავი დიდი წახვიდე და აგაძრე. აღარ მოყვება, ადგები და ხან წელი გაგეჭედება და ხან ფეხი გაგესკვანჩება. ამ დროს უკვე ხო, თუ სულს უდაი mama ჩემი იყო ესე რა. გულის 15% ღა ქონდა დარჩენ იმუშავებდა, მაგრამ აი თავში ბევრი რაღაცები უნდა და იქა-იქა-იქა საბოლოო ჯამში აი ეს გული თავში ფიზიკური იმენად ამოწურა რა იმენად გადატვირთა რომ ფიზიკამ ფიზიკურობამ ვეღარ გაუძლო ვეღარ და ნუ საბოლოო ჯამში გაიყვანეს იმიტომ რომ იმაზე მეტი უნდა და ვიდრე შეეძლო არ არ ნებდებოდა იმას რომ შენ ფიზიკურობასაც პატი უნდა სცე შენ შეეუთ რაც შეუძლია, იმაზე მეტი არ უნდა მოინდომო. შენ ფრენა არ უნდა მოინდომო, თუ შენ ფრთები არ გაქვს. იმ ეს არის, რა ქვია, იკარუსის ამბავია ეგ რა, რომ მოინდომა და რომ დაიწვა მე. ძალიან ახლოს რომ მივიდა თავის мамასთან და დაი დადან ფრთები დაუდნა. ხო, ну, მოკლედ საღამოში দেব, საღამოში দেব ისა დაზმირი. карगात ва дазмир. укетеса твар, спасибо. спасибо. ай жогი адамენი ганичдис имас, роდესაც მე роდესაც вицקב гинებას, халхо, есеги, ძალიან ამომიყვანეს რა თავში რა. და რაღაცა შემთხვევაში ადამიანს ყო აქვს ზვარი აქვს ადამიანს მოთმინების ზვარი აქვს. აა დედაჩემი მეუბნებოდა იმს აბა ისინიო რა კარგად ლაპარაკობენო არც არチიგინებიანო ხალხო მეთქი რას ვერიგებთ ხო იმ ადამიანის ზეწოლა რაც იმ ადამიანს უხდება და ჩემი ზეწოლა ერთი და იგივეა აბა სამი პატარა ბავშვი აიტანე შენ სახში იმის ნერვები კონდეს და მე რეკიდე იმ ბავშვების ნერვები აი აქ ფეისბუქზე რომ გამოვხდებიან ხოლმე ის კი არა შენი მე მე სტუმარი რო იყო გუსტელი, ხო? აკრო შემოვიდა და ბავშვებს ამ აურზაო, მაშინ მანქინიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი როგორც გუსტელი გავარდა ხუთ წუთში? ისე გავარდები და მე კიდე მე მომთხოვშ ვიღაცა რომ აი შენ რატო არ გ გამიძერვები, რომ არიგიო? იცით რაა, მეგობრებო? პატრიარქის ნაირად ფეხებს და ხელებს არ მបានენ და ღმერთმ მომგვერც მადლობა რომ ეგრი არ არის. არ მე მეფოფებიან და ჩემს მაგიროთ არაკეტებენ საქმებს. მე ვაკეთებ ყველაფერს, გესმით? ჩემს ახლშიც და სახელგარეთაც კვენტვისაც კი არ გაყვეთრით რა მე გიყვებით უბრალოდ იმას სად იხარჯება ჩემი ენერგიები და რა მხელა კაპასიტეტი აქვს ადამიანს რომ იდეა აიტანოს, გესმით? და icitra არის მე არავის არ ვაყვედრი ესერატო არაკეთებს და იმას რა ისერატო არაკეთებს ჩემნაირად რა, მაგრამ შაბოლოჯამში, როდესაც მე მე მომდგება ხოლმე ადამიანი, ხუნა გაიგო შეიმდგომარეობა და ვითარებას რა, ესე იგი, სურკინის ნუ გინდა რომ ვიყო, ხო? იმიტომ რომ პატრიარქზე მეტი მომთხოვეს მე პატრიარქის მინდევრობა. პატრიარქის სექტამ მომთხოვა ის, რომ მე რატომ არ გავიგე პატრიარქის უძლობა. გეზმის? თუნმე მე უნდა გამეგო ერის ადამიანს რომ პატრიარქი უძლוריה და თუ ტრაქშიშული გოგოებს იღებს, მე რო არ მიმივიყო, ესეც უნდა ჩამეყლაპა. ტრაქშიშული გოგოები არის, ნუმცა ბუზალadze მაგალითად. და აიხლა არავინ არ მითხរសო ტრაქშიშული არ არისო, რა ძალიან გთხოთ რა. აა ხოიმიშ თუ სააგსალა და ჩემთვის არა აქვს ძალა გესმით? აი რა ზი არის გადაწყვეტილი. რა კრიტერიუმებით არის დალაგებული ვითომ საპატრიარქოს ქრისტიანული აა აზროვნება რა ხომ დაგიგოთ თქვენ არა? ხოდა მ ჯერ ერთი ძ ადამიანების ადამიანებზე შეدارება არ შეიძლება, ასერ ძალიან დაბალი დონე. ყველა ადამიანი თავში თავში განსაზღვრელი ის გააჩნია ენერგიაც და აი მაგალითად ახლა ერთ მაგალითს გეტყვით რა ზოგი იმდენია ამ იმდენად ამტანია რომ შეიძლება დღეში გააკეთოს 200 საკმე რა და მასან ერთად რო ადამიანი არის რომელიც ერთ საკმეს გააკეთებს შეიძლება ამ ერთ ადამიანს რომელიც ერთ საკმეს აკეთებს თავი ისე მაგარი ეგონოს რომ დღეში საკმე გააკეთა და აი ამ ადამიანს 200 საქმე რო გააკეთა იმ დღეს. იმას საერთოდ ვერ ხედავდეს. რატო იცით? ამის აზროვნება მეც ვეღარ ხაჩავს, გესმით? არ შეუძლია აპათიაშია, ვერ იღებს. იმას ის ხედავს მხოლოდ იმდენს, რამდენიც თვითონ შეუძლია. იმაზე მეც უკვე ვეღარ იღებს, ვერ ცხვისგან, ვერც წაკითულიდან, ვერც თავისთავიდან. არ შეუძლია, არა აქვს ამის დატევის უნარი. ამიტომ ადამიანი რომელიც მის გვერდით 200 საქმეს აკეთებდა და ფიქრობდა რომ რატო ვერ ხედავს კაცო ამდენ საქმეს რომ ვაკეთებ მე, ხო? და უკვირს რა, რა ვერ ხედავ რო ამდენ საქმეს ვაკეთებ? განა შენ რა გააკეთე? რა, როგორ რა არ გავაკეთე? მე არ ვიყავი რომ ეს აქედან იქ გადავდე? გეწყვის და ეს ადამიანი ეხლა რომელიც 200 საქმე აქედა მიშ გადადო, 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 არ ფიქრობს რომ ახლა კაც შენ ერთი რაღაცა გადადე და მე 500 რაღაც გადავდე. ეს ვერ დაინახე, ვერ დაინახა. იმიტომ რომ ის მხოლოდ თავის თავშია, ნაჭუჭშია ჩაკეტილი და მეტის გაგება მას არ შეძალ არ შეცევს. გესმის? არ უნდა გაუკვირდეს ამ ადამიანს 200 საქმე როგორ გააკეთა, იმან რო ვერ დაინახა. არ უნდა გაუკვირდეს. იმიტომ რომ ეს ძალიან მაგარი დაბადა ღმერთმა. ის ისეთი დაბადა ღმერთმა, როგორც არის. იმდენი შეუძლია მხოლოდ ამ ადამიანისთვის დაბადა, რომ ამან შეძლოს თავი თავის დაფასება, რომ ესე იგი, თავი თავი დააფასოს. მადლობა უთხრა смерти, მადლობა ღმერთო, რომ ამდენი შემიძლია თურმე. განსაზღვროს თავი შე თავი ამ ადამიანის მიხედვით. კი არ შეადაროს თავი შე თავი, განსაზღვროს. მადლობა შეສწიროს ღმერთს. ერთხელ מחსოვს აი კერკირაზე რო ვიყავით ჩვენ მე და ჩემი მეუღლე რა და მეც რუკზაკი მაქვს და ჩემ მეوغლესაც რუკზაკი აქვს და უკვე იმდენი ვიარეთ რომ დავიღალეთ ორივე, მაგრამ მე მინდა რომ წავიდა. აი, მე არ მეცლება ეს ზალა და მინდა რომ აი კიდე მეზანი მაქვს რომ აი იქ უნდა მივიდეთ. ჩემი მეوغლო დაიღალა რა და ჩემი მეوغლო არ იყო მაშინ ჯერ. ხო და მეუბნებნა ესეთ რამეს რომ არ მინდა რა და დავიღ მომбеზრდაო, ახლა აქ დავჩემ და გავჩერდები მეورا და ამას დიდი რუკზაკი ᱠონდა. მე პატარა რუკზაკი მიუხვდავათ იცსა რომ ორივემ დიდი ხნა, ერთნაირად ვიარეთ ორივემ რა. მიზანს რა მხელს შეუძლია ნახე. მე მინდოდა რომ წავსულიყავთ. მომეცი მეთქი ეს ზურგაკი, მე მოვიკიდებ და გავცვალოთ ზურგაკები და წავიდეთ. მართლაც გავცვალეთ ზურგაკები და ეს დიდი ზურგაკი მოვიკიდე და ვიარეთ კიდე ერთიიმდენი და ერთიიმდენი აღარ. აა რა თქმა უნდა გადავაჭერებთ. ელტიმდენი არა, მაგრამ ვიარეთ კიდე, ну, მაგრამ მე ხომ ვჟიდე, ეხლა ის რაც მას აღარ შეიძლება. იმიტომ რომ მას მიზანი არ კონდა. მე მქონდა მიზანი. მე მომცა ამ მიზანმა ძალა. მას არ მისცა, იმიტომ რომ ან არიწოდა სად მიდიოდო. მე ვიცოდი. მე ინტუიციურად გძნობდი, აღარ შეიძლება თქვენი გაჩერება. უნდა წავიდეთ სხვაგან. გესმის? აი ეს არის ყველაფერი რა. ის კი არ არის რამდენი უნდა გააკეთოს ადამიანმა? იმაზეა საკითხი, რამდენი შეუძლია ადამიანს. გეგმა არ არის, რა რამდენი უნდა გააკეთოს ადამიანმა და რამდენი. ყველა ინდივიდუალურად აქვს. რამდენი ენერგია გააჭნია ადამიანს, რამდენი შეუძლია და რამდენი რამდენი საтаныს უნარი აქვს? რამდენი საтаныს უნარი აქვს რა? ატანის შატანის კი არა ატანის საღამოში دبის ხო ნუ მოკლედ მე მგონი ვისაუბრე აი ამიტომ არ ვადარებ მე არავის თავს რა არ შეიძლება თავის შეدارება არის ერთ-ერთი დესტრუქციული სისტემის ადამიანის თვინიერებელი ისა კცევა შეدارება აი ის უფრო ჯობია ვიდრე შენ და амаз дедаჩემი ხსნიდა ხოლმე როგორ იცი აი უფრო მოგინდებაო რა აზარჩი შეხვალო და უფრო მოგინდებაო რომ ისეთი გახდეო არა სინამდვილეში პირდაპირ ანგრევს ადამიანის ფსიქიკას მაგ დროს იცით ბავშვებს რო ადარებენ აი ის რა კარგად წერს შეიძლება თუ არა იცით რა არ შეიძლება მეგობრო რა მე ისეთი ადამიანი ვარ რომ ამ ყოველებს გავუძელი და გადავრღიე იმიტომ რომ მე ვარ დინების საწინააღმდეგო მიმართული საწინააღმდეგო და მაქვს მაგისუნარი რომ დინების საწინააღმდეგო ვიცურო რა მაგრამ ადამიანი რომელსაც ამისუნარი არ აქვს პირდაპირ ანგრევთ იმ ადამიანს პირდაპირ მისუნარებს უკარგავთ რაც ღერტმა მასში ჩადო იმას უკარგავთ იმიტომ რომ ეგრევე ადამიანი ძალიან szczერა დედა მისის ბავშ ძალიან szczერა დედა მისის તું დედაშენი გეუბნება რომ აი ის უფრო გჯობია აი ის უფრო კარგია შენ იჯერებ ამას და საბოლოო ჯამში შენში იმხელა პოტენციალი შეიძლება ჩააკლას დედაშენმა ან mamaშენმა ან ბებიაშენმა რომ ვეღარ გამოიღენო ის პოტენციალი რაც ღმერთმა შენში ჩადო. ბავშვი არასდროს შეადაროც ხواس არასდროს. და თუ წამოგცდებათ მე რეიშიც დაახონეთ რა რომ აი ის რა კარგად წერ, მაგრამ შენც კარგად წერ, გესმის? ის კარგად წერს, შენც კარგად წერ, ის კარგად ეკითხულობ, შენც კარგად ეკითხულობ. თუ წამოგწდებათ. რომ ბავშუ ყველაფერს იჭერს. და არ გაガტარებინებს, გესმით? ერთი სიტყვით, მეგობრებო, უნდა იცნობდეთ კარგად, უნდა იყოთ გამოწურთნილი კარგად, სად არის გამოצდები დამარხული, ძაღლის თავი شادრის დამარხული, სად გიტარდება გამოצდები, სად გვცდის 사тана. 사탄ის მოკლას და განადგურებას ნუ ეცდებით. ეს ღმერთმაც არ გააკეთა თვითონ. ამიტომ ღმერთზე უფრო უკეთესები ჩვენ ვერ ვიქნებით. ჩვენ უნდა მივბაძოთ ღმერთს. ღმერთმა რახნა 사탄ას აჯობა. ანუ კი არ მოვკლოთ, ვაჯობოთ. აა ამინ ამენიც იესო ქრისტე მე გემშნებებით მიყვარხარ თქਵალენ იესო ქრისტე უკვე იცით რომ მე თქვენ მიყვარხართ მე თქვენ მიყვარხართ